10 წლის წინათ იმ სულგანათლებულმა მონდო გაგნიძემ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში გააკეთა ბატონი სიმონის ხსოვნისადმი მიძღვნილი 90 წლისთავი და ჰქონდა ბედნიერება მე წამეყვანა. ის საღამოდან. მოვიდა ზურა ქაფიანიძე, მისი სული გაანათლოს ღმერთმა. ღვინო გაქვს? ხო, ღვინო მაქვს. აბა მე შემოვალ ჩემი ბანკით. ბიჭო, მე ვთქვა რაზე ბანკით შემოხვალ? ღვინოც ამაქვს და თასიც ამაქვს და ფიალაც და კაი აბა. და ზურას უყვარდა ძალიან სიმონზე. სიმონის ნაკვესების თქმა და მაშინ მოყვა, მახსოვს ესეთი რომ ბატონ სიმონს მიყავს თურმე ლიტერატურული საღამო და გადაეკიდა ერთი უნიკიო კაცი რომ მათქმევიე ბატონო სიმონ ლექსი მათქმევიე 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 და რომ ვეღარ მოიგირია ბატონ სიმონს უთქვამს ახლა გამოვა ერთი კაცი არსებობს თავის მოკვეთა ხმლით, არსებობს თავის მოკვეთა გილიოტინით, არსებობს თავის მოკვეთა ნაჯახით. ახლა გამოვა ერთი კაცი და ნახავთ რა ფერ მოიჭრის თავს თავისი ლექსებით. გამარჯობათ ბატონო სიმონ, როგორ გამეხარდა თქვენი ნახო? ვიღაც შეხვედრია რა ქუჩაში. გაგიმარჯვებ ჩემო ბატონო, რაშია საქმე? ბატონო სიმონო, კვირასო ბიჭის ქორწილი მაქვსო და თუ გცალიათო მინდაო რომ თქვენ თამადად იყოთო და შევარცხვინე იმის სანათამა და შაბათ-კვირას ორ ცალიაო.